მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს შაბათია, საღამოს 8:00 და ტელეკომპანია თანამგზავრის ეთერში დაიწყო გადაცემა 8:00 მაგდა ბეჟანიშვილთან ერთად. გადაცემის გენერალური სპონსორია თელავის მერია და მხარდამჭერი ტელეკომპანია თანამგზავრი. აქვე შეგახსენებთ, რომ მთელი კვირის მანძილზე შეგიძლია დააქტიუროთ Facebook გვერდზე 8:00 მაგდა ბეჟანიშვილთან ერთად. გაგვიზიაროთ თქვენი იდეები, თუ როგორი გინდათ, რომ იყოს ჩვენი გადაცემა და ვის იხილავდით სტუმრად ჩვენი ეთერის მეშვეობით. მაშასე დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან არაჩვეულებრივი მომღერალი და თამამად შემიძლია განვაცხადო, რომ ჩამოყალიბებული ვარსკვლავი ნინი ნემსაძე მუჯირიშვილი, 14 წლის არაჩვეულებრივი წარმატებული გოგონა და კომპოზიტორი და მისი პროდიუსერი ბატონი ჯანო თითირაშვილი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად, გამონახეთ ამის დრო და ჩვენს მაყურებელს უკეთესად გააცნობთ თქვენს წარმატებებს. ბატონო ჯანო, მინდა რომ დავიწყოთ თქვენგან. სულ ახლახანს ჩამოვბრძანდით ბუდაპეშტიდან, სადაც ნინიმ მიიღო კონკურსში მონაწილეობა და დაგუბრუნდა პირველი ადგილით. ამ კონკურსის შესახებ რომ მომიყვეთ რამდენიმე სიტყვით, რა ტიპის კონკურსი იყო და როგორ მოხდით ბუდაპეშტში? დიდი მადლობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით. ჩვენ ვიმოგზაურეთ ბუდაპეშტში. დიახ. ეს იყო საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი, კონკურსი. მანამდე ჩვენ ვიყავით ერევანში, სადაც იყო ძალიან დიდი კონკურსი მინორა სახელწოდებით. ნინი მიქაიღო გრან-პრი, უმაღლესი ჯილდო და იქ მოხდა ისე, რომ ნინი მიიწვიეს ბუდაპეშტში და ჩვენ გავემგზავრეთ იქ საერთაშორისო კონკურსზე. დიახ. კონკურსში მონაწილეობას ღებურობდა 59 მონაწილე და ამ 59 შორის ნინი მაიღო პირველი ადგილი. სხვა შორის პირველი ტურის შემდეგ დარჩა 25 მონაწილე. დიახ. და მეორე უკვე გამოიკვეთა 10-ული. ამ 10-ულში ერთ-ერთი დიდი მეტოქე ნინის იყო მალტა, რომელმაც ნინისა და მას შორის მოხდა ძალიან ისეთი ქულების თითქმის თანატოლი რაოდენობა, მაგრამ ნინიმ რამდენიმე ქულით აჯობა მალტას და ჩვენს გახარებულები შევხვდით ამ საზეიმო ვითარებას. ნინი პირველი ადგილის მფლობელი გახდა იქ. ძალიან კარგი. და ბატონო ჯანო, ხომ არ შეუქმნია პრობლემა იმას, რომ თქვენ ხართ ნინის კომპოზიტორი და პროდიუსერი და ასევე იყავით ბუდაპეშტში ჟიურის თავმჯდომარე? იცით, არავითარი, მე ჟიურის თავმჯდომარე ვიყავი, მაგრამ როდესაც ქართველი ნინის სახით გამოდიოდა, ვინაიდან საქართველო და მხოლოდ ჩვენ ვიყავით წარმომადგენლები ბუდაპეშტში, მე ნინის არ ვაფასებდი. ჩემს მაგივრად უკვე აფასებდა უნგრეთის ორგანიზატორი თვითონ ბუდაპესტის, ეს გახლდათ ანდრეი იუნეკი, და შემდეგ ისე ვაგრძელებდი მე ჩემს მუშაობას სხვა კონკურსანტებთან. და ნინი, შემდეგი შეკითხვით მინდა, რომ გადმოვიდეს შენთან, რა შეგრძნება ნინი იყო 14 წლის და იყო ასეთი პოპულარული? ეს უცხოარი შეგრძნება მართლა, როდესაც ხალხი გიცნობს და გეუბნებიო, რომ ძალიან მაგრამ მღერდა, ძალიან გვიყვარ ხარ, ძალიან მაგრამ მღერალი ხარ, ძალიან ბედნიერებაა. ცნობენ თუ არა ქუჩაში? კი, ცნობენ. და ნელა უკვე ცნობენ. ძალიან კარგი. და რას ფიქრობდი, სანამ ასეთ წარმატებას მიაღწევდა, თითქმის ყველა ფესტივალიდან და კონკურსიდან ჩამოხვიდოდი გამარჯვებული, გიფიქრია თუ არა ხალხის ესეთ ემოციაზე და რას ფიქრობდი ამ ემოციას, როგორ შეხვდებოდი და ზოგადად როგორ ხვდები ახლა ხალხის დადებით ემოციებს? ბედნიერი ვარ ხოლმე, ცა ხალხი ეს მეუბნებიან ხოლმე, ძალიან მაგრამ ღერი, ძალიან მაქვს წონ ხარ, ძალიან გვიყვარ ხარ და რავი, გელოდებოდი ესეც ემოციას ნამდვილად. ძალიან კარგი. და რა ხდებოდა ბუდაპეშტში, მოგვიყევი რამდენიმე სიტყვით, როგორი ემოციები დატოვე ქალაქი? ძალიან ლამაზია ბუდაპეშტი, ძალიან მომეწონა, შესანიშნავი ემოციები დატოვე მართლა ძალიან ძლიერი, თან ძალიან ძლიერი კონკურსანტები იყვნენ. და 6 წლის იყავი, როდესაც კონკურსში მიიღე მონაწილეობა, ეს იყო მაკედონიაში. რა ტიპის კონკურსი იყო და როგორ მოხდი პირველად იქ? ეს იყო რაიმე სიმღერის შენი სურვილით გააგზავნე კონკურსზე მონაწილეობა და ესე შეგარჩიეს, თუ მიწვევა იყო? თუ როგორ მოხდი იმ კონკურსზე მაკედონიაში და როგორც ვიცი, იქაც პირველი ადგილი აიღე? დიახ, მაკედონიაში 6 წლის ასაკში წავედი, გავიმარჯვე და ავიღე პირველი ადგილი, იქ მიმიწვიეს და საერთაშორისო კონკურსი ჩატარდა მაკედონიაში, ქალაქ პრილეპში. და ანუ იქამდეც მღეროდი და ამიტომ მიგიწვიეს, გიცნობდნენ უკვე, თუ აი როგორ მოხდი კონკრეტულად დაწვრილებით რა მოგვიყე მაკედონიაზე? ნინი 5 წლის ასაკში მოიყვანეს ჩემთან.
ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ერთად, დაუმუშავეთ ვოკალი, მერე მოხდა ისე, რომ მაკედონიიდან მოვიდა მოწვევა, რომ სხვადასხვა კატეგორიის ბავშვების მონაწილეობა შეიძლებოდა კონკურსში, და ვარციეთ ნინი, რომელიც გაემგზავრა მაკედონიაში. და სხვათა შორის მინდა დავამატო მე და ნინი, ვიყავით წასულები პატარა აკვანით, სადაც თოჯინაც იყო შიგნით, და პლუს ამას, რომ ჩავედით მაკედონიაში, ძალიან ისეთ შემართებით შეხვდნენ ნინის, რომ ის იყო ჩაცმული ეროვნულ ტანსაცმელში, თან აკვანი და მას მე დაუწერე სიმღერა ნანა. კიდე ზუსტად ამ სიმღერასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, ეს სიმღერა იყო, რომლითაც მაკედონიაში გაიმარჯვა და გეკუთვნით თქვენ ბატონო ჯანო, ეს სიმღერა იყო თუ არა სპეციალურად ნინისთვის დაწერილი, თუ უბრალოდ შეურჩიეთ ეს სიმღერა ნინის? არა, ეს სიმღერა იყო ნინისთვის დაწერილი და პლუს 2008 წელს მოხდა ეს ყოველივე, როდესაც სირთულეები იყო საქართველოში, მოხდა ის ტრაგიკული ამბავი 8 აგვისტოს, დიახ, და ჩვენ სექტემბერში გავემგზავრეთ მაკედონიაში და ზუსტად ამას მიუძღვენით ეს სიმღერა ნანა. და ბატონო ჯანო, თქვენ რომ იპასუხოთ ამ კითხვაზე, აღნიშნეთ რომ 5 წლის იყო ნინი, როდესაც თქვენთან მოიყვანეს, რას მოღვაწეობთ და ან მოღვაწეობდით მაშინ, როდესაც ნინი იყო თქვენთან, როგორ აღმოაჩინეთ ერთმანეთი და რა ტიპით შეარჩიეთ, რომ ნინი უნდა ნინის პროდიუსერი უნდა ყოფილიყავით თქვენ? იცით, ჩატარდა კონკურსი, სადაც ბევრმა ბავშვმა მიიღო მონაწილეობა და ჩვენ იქიდან ავარჩიეთ სულ 12 მონაწილე და მათ შორის იყო ნინი. და გამოირჩეოდა ნინი თავისი ვოკალური მონაცემებით, არტისტიზმით, ის პატარა გოგონა, რომელიც გადავდექით უკვე მისთვის, ჩვენ სტუდია გვაქვს იმედი, ცეთი, და ამით დავიწყეთ მუშაობა ნინისთან, სადაც მთლიანად ჩემი ოჯახი მუშაობს. ამ მასში მეუღლე გახლავთ ფორტეპიანოს პედაგოგი, უმცროსი ვაჟი ქორეოგრაფია, უფროსი მუსიკის დოქტორი გახლავთ და პლუს უკრავს ბეროშვილის შოუში და ასევე ნიკარაჭველთან, და არის ყველა იმ სიმღერის არანჟირების ავტორი, რომელსაც ნინი მღერის. ესე მთელი ოჯახი ხართ მუსიკალური ოჯახი? დიახ. ძალიან კარგი, დიდი სიმდიდრეა, მე ვფიქრობ ასე. და ნინი, მაინტერესებს, ამბობენ რომ როდესაც ნინი იღებს მონაწილეობას სხვადასხვა კონკურსებზე, ფესტივალზე ან ღონისძიებაში, ყოველთვის არის მშვიდად და არასოდეს არ ეტყობა მას ნერვიულობა. რა არის ამის საიდუმლო, როგორ ინარჩუნებ ბოლომდე სიმშვიდეს? იმიტომ რომ როგორც წესი ყველგან მithumetas ესეთ პასუხისგებლიან ფესტივალებს და კონკურსებში, როგორც სადაც შენ იღებ მონაწილეობას, ძალიან სანერვიულო უნდა იყოს და ეს არის პირველი ფაქტორი, როდესაც მერე სხვები ეთიშებიან პროექტს, რა არის, როგორ ამშვიდებს საკუთარ თავს და სანამ გახვალ სცენაზე, რას ეუბნები ხოლმე შენ თავს, რომ იყო ბოლომდე მშვიდად? თქვი. სანამ გავალ სცენაზე, ყოველთვის კონკურსზე, ანუ ღონისძიებაზე, ყოველთვის შენ თავს ეუბნები, რომ ნინი ეს შენ შეძლო, შენ ხარ ჩაოლებრივი, შენ შეძლო ეს ყველაფერი და ამით თავს მიშვიდებ როგორც. და რომ არ იყო დღეს ამდენი პრიზის მფლობელი, რომ არ გქონდეს შესაძლებლობა იმღერო და რომ არ იყო ჩამოყალიბებული მომღერალი, როგორ ფიქრობ, ვინ იქნებოდა ნინი? რას გააკეთებდი გარდა იმისა, რომ აი რომ ვერ მღეროდე, რას გააკეთებდი? მუსიკას გავყვებოდი, ასე ვთქვათ, ფორტეპიანოს ხრით. უკრავ სხვადასხვა საკრავებზე და რა საკრავებია ეს, მაინტერესებს, და რომელი უფრო მეტად გიყვარს? უკრავ ფორტეპიანოზე, გიტარაზე და ფლეიტაზე და სამივე ჩვენთვის არჩეულებრივი ინსტრუმენტი ძალიან მიყვარს სამივე. რაც მთავარია, ცეკვავს ძალიან კარგად ნინი პარალელურად. ესე იგი, მთლიანად ხელოვანი ადამიანი მყავს დღეს მე სტუდიაში, ღერის, უკრავს, ცეკვავს, წერ საკუთარ სიმღერებს, ან მუსიკასაც ხომ არ ქმნი? ჯერჯერობით არ მიცდია, მაგრამ ალბათ ამ ხელობაც არის. ძალიან კარგი და თანამდებობას მართმევს. საკუთარი კომპოზიტორიც იქნები შენ საკუთარი თავის. შეიძლება. და ნინი, თუ არის რომელიმე ფესტივალი ან კონკურსი, რომელზეც ოცნებობდა, ჯერ არ გაქვს შანსი იმის, რომ მიიღო მონაწილეობა? ოცნებაც მაქვს, მინდა რომ ეს მიწავი და ევროვიზიაზე ან იორმალაზე.
და ფიქრობ თუ არა საომალოთ ამის განხორციელებას და ვფიქრობ, ნამდვილად ვფიქრობ ამის განხორციელებას. ესეთ მისი მონაცემები გვაძლევს საშუალებას, რომ ნინი მიიღოს ამ კონკურსებში მონაწილეობა. და რატო არ არის აქამდე ის რომ მიიღო რომელიმე ასაკობრივია ეს. საბავშვო ევროვიზიაც თარ მიიღია მონაწილეობა? არა, არ მიიღია მონაწილეობა. და პირველი სიმღერა თუ გახსოვს, რომელიც შეასრულე და ანუ პატარა ასაკში, რომელიც სიმღერა და ამას უკვე ემოციები მოყვა ხალხის, რა სიმღერა იყო? ეს იყო მაკედონიაში ნანა ვიმღერე პირველად. ჩემი პირველი სიმღერა იყო ნანა. და ვინ არის შენი პირველი შემფასებელი? ვინ გეუბნება ხოლმე რომ ბრავო შენახარ ყველაზე კარგი ნინი? დედა მეუბნება ყოველთვის, კაოსი მკაცრი. და ბატონო ჯანო, ნინი 5 წლიდან იზრდებოდა თქვენს თვალწინ, როგორც ვთქვა, ანუ ასე რომ ვთქვა და რამდენიმე სიტყვით რომ მოგვიყვეთ, როგორი ბავშვი იყო ნინი და ახლა როგორია, რა გარდასახვა მოხდა ამ წლების განმავლობაში ნინიში? იცით, თვითონ რაც მთავარია დამჯერია და შრომის მოყვარე. და როდესაც ადამიანი არის შრომის მოყვარე, ის ყოველთვის წარმატებას აღწევს. მე ასე შემიძლია ნინი შევაფასო, პლუს ამ მისი ვოკალური მონაცემები საკმაოდ კარგია. მას ტემბრალურად დაეხვეწა ხმა. უკვე ჩამოყალიბდა მომღერლად, ცოტა რთული პერიოდი ჰქონდა ნინისთან, ეს იყო მაინც ასაკობრივი ბარიერი. როდესაც გადავლახეთ ჩვენ დადებითად, დღეს უკვე გამართული მომღერალი, ეს მე თამამად შემიძლია ვთქვა. და ეს არის თქვენი დამსახურება, ძალიან კარგი და დიდი მადლობა რომ ასეთი გემოვნებიანი მომღერალი გვაჩუქეთ საქართველოს. და ნინი თუ აპირებს საქართველოსში სხვადასხვა მუსიკალურ კონკურსებში მონაწილეობის მიღებას, ან თუ გაქვს რომელიმე კასტინგი გავლილი? ვაპირებ მონაწილეობის მიღებას, მაგრამ ვფიქრობ ჯერ. ხომ არა გაქვს ეს მუსიკალური კონკურსი არჩეული, სად მიიღებ მონაწილეობას? მომწონს ერთ ყველა კონკურსი, მაგრამ ჯერ არ ვაქ არჩეული. და მომღერალი, რომელსაც შენ უსმენ, ვინ არის შენი ფავორიტი მუსიკოსი? ჩემი ფავორიტი მომღერალია უიტნი ჰიუსტონი, სტივი ვანდერი. ძალიან კარგი და ხომ არ ფიქრობ, რომ გავს შენი ხმის ტემბრი თუნდაც უიტნი ჰიუსტონს, ან ხომ არ უთქვამთ, რომ შენ ბაძა უიტნი ჰიუსტონს, იმიტომ რომ გიყვარს და მოგწონს? მე თამაც შემიძლია ვთქვა, რომ ხანდახან ბაძა უიტნი ჰიუსტონს, იმიტომ რომ ის ლეგენდა ადამიანი იყო მართლაც, რომ და რავი, კი, ზოგჯერ უთქვეს, რომ მიიგავს ხმა უიტნი ჰიუსტონს. და კრიტიკა თუ ყოფილა ხალხის მხრიდან, რომ აი რამ ისეთი რა, რომ დაუშვათ მეც რომ ყოლოდა ესეთი კარგი პროდიუსერი, მეც ვიქნებოდი წარმატებული, ან რამე კრიტიკას თუ შეხოდრი ხარ ამდენ ამ წლების მანძილზე და როგორ ხვდები ხოლმე, როდესაც გაკრიტიკებენ? კი, შემხვედრია ბევრჯერ კრიტიკა, ძალიან ბევრჯერ. და ძანჩვლები ხვდები ხოლმე ამ კრიტიკას, იმის გამო რომ მე ვიცი რომ ბოლომდე უნდა გავაკეთო ეს ყველაფერი და ბოლომდე გავამივე მე ეს ყველაფერი. და ნინი, მინდა რომ ჩვენ მაყურებელს შეუსრულო შენი რომელიმე სიმღერა და რას გვიმღერებ გადაცემაში? გადაცემაში ვიმღერებ ჩანახას, რომელიც აწერა ბატონმა ჯანო თითიროშვილმა. ტექსტის და მუსიკას გეკუთვნის თქვენ? არა, მე მუსიკის ავტორი, ტექსტი ეკუთვნის მარიამ სიტრაშვილს. ძალიან კარგი, მოგისმენთ სიამოვნებით. Just
დანინი შენ სწავლობს სკოლაში. და როგორ უთავსებ სკოლას ასეთ გადატვირთულ გრაფიკს? ძალიან ჩვეულებრივ უთავსებ ამ ყველაფერს, სკოლდანაც მეხმარებიან. გამიკეთეს გრაფიკი, როცა ანუცაც მივალ სკოლაში, როცა ჩამოვალ ქვეყნიდან, სხვადასხვა კონკურსიდან მივალ სკოლაში და ვაბარებ ყველა გაკვეთილს. ჩვენთან მოხვედი ძალიან ბევრი პრიზით. ამ პრიზებზე რომ მესაუბრო, რა სად გაქვს აღებული? სხვა წარმატებებზე რაც რომ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ მე როგორც ვთქვი, ძალიან ბევრი ფესტივალი და კონკურსი გაქვს მოგებული და თითქმის ყველგან პირველი ადგილით ბრუნდები საქართველოში. სუპერად წავედი მაკედონიაში, როგორც წეღარ ვახსენე, ავიღე პირველი ადგილი, გავიმარჯვე, დავიღე პირველი ადგილი. შემდეგ წავედი, გავიმგზავრე სერბეთში, სადაც გავიმარჯვე და ავიღე გრან-პრი. შემდეგ საქართველოში ჩატარდა ორი საერთაშორისო ფესტივალი, ეს იყო Golden Star და თეთრი იალქანი. სადაც გავიმარჯვე და ორივეჯერ ავიღე გრან-პრი. და პირველი ადგილი. შემდეგ წავედი, გავიმგზავრე ერევანში. სადაც გავიმარჯვე და ავიღე გრან-პრი და უბრალოდ ჩემი გამგზავრება იყო ბუდაპეშტში, სადაც გავიმარჯვე და ავიღე პირველი ადგილი. ვაუ, ძალიან მაგარი გოგო ხარ, აი მართლა ძალიან მაგარი გოგო ხარ და მიხარიო რომ გაგიცნობს ჩემი გადაცემის მაყურებელი და მე რო გაგიცანი პირველ რიგში და მწხვენია რომ აქამდე არ გიცნობდი და არ ვიცოდი ვინ იყო ნინი, ბრავო ყოჩახ. და ბატონო ჯანო, თქვენ წერთ, ხართ კომპოზიტორი, ქმნით ნინისთვის და ალბათ ძალიან ბევრისთვის ახალ-ახალ მუსიკებს და მაინტერესებს როგორი გარემო გჭირდებათ რომ იყოთ მუსიკასთან ახლოს? იცით, პირველ რიგში სიმღერა ვისაც იწერება, მომღერალს უნდა იცნობდე კარგად. არის კიდევ შემთხვევები, როდესაც შენთვის იხარ და ფიქრობ და თვითონ მოდის ის მუზა, რომელიც ალბათ აუცილებელია, რომ დაიწეროს სიმღერა. ან კიდევ შეკვეთა ისეთი, რომ რომელიმე ქალაქს, რომელიმე მომღერალს ჭირდება სიმღერა და გაძლევენ შეკვეთას. აი ესეთი სტილის გვინდა ესეთი. და რამე განსაკუთრებულად ხომ არ გახსენდებათ რომელიმე თქვენი წერის პროცესი, რომელიც კარგად გახსოვთ, ან უფრო მეტად წარმატებული იყო, გახდა ეს მუსიკა და გაიცნო ხალხმა? ვიცით, ბევრი ეგეთი სიმღერა ჩემი დაწერილი, როგორც ბავშვებისთვის, ასევე მოსლილებისთვის. და მე მინდა იცით ერთ-ერთს გავიხსენებდი. ეს გახლავთ, აი ძალიან ბევრი ვიშრომეთ სიმღერა ჩანახატზე. აჰა. როდესაც აი დაჟე მოხდა ისე, რომ ბევრი შესპორება ჰქონდა თვითონ პოეტთან, იმისათვის რომ რაღაც ტექსტებზე იყო, ვერ შევთანხმდით მე, მაგრამ ბოლოს ყველაფერი კარგად დამთავრდა და ნინის მოერგო ეს სიმღერა და ამ სიმღერამ მოუტანა ნინის გამარჯვება. ძალიან კარგი. და ნინი, როგორია პროცესი, როდესაც მუშაობ ბატონ ჯანოსთან ერთად? ეხა არ გაიხედო ბატონი ჯანოსკენ, იფიქრა რომ არ არის და ყველაფერი სიმღერაზე მოყევი. გულწრფელად, ანუ როგორ ურთიერთობთ? თუ არის ხოლმე მუშაობის დროს თქვენ შორის კამათი, როგორ თანხმდებით? ჯერ ყოფილა კამათი, ძალიან ბევრჯერ ერთი მართლა ჩანახატია. ნანაც ფერი, სითქმის ყველა სიმღერა კამათში. ბოლოს კარგად მიდის ხოლმე. ერთი მინდა იცით დავამატო. სერბეთში ნინის ჰქონდა გაკეთებული ხელზე ნატრისთვალი. და ეს ნატრისთვალი რო გაუკეთეთ ხელზე, რეზინით გაუკეთეთ, რო ნატრისთვალზე მღეროდა ნინი. და ვერ დაიმაგრა, ამდენი წებო დავასხი და დავაკარი ნინის ამ პატარა გოგონას და მე რო წამოვიყვანე უკვე სახში გრან-პრი აიხო იქ ნინიმ და ვეღარ ვაცლიდით ამ ნატრისთვალს. ხან ცხელი წყლით, ხან ისე და ბოლოს წლის როგორც იქნა. და ბატონო ჯანო, პროფესიით თუ ხართ მუსიკოსი, თუ უბრალოდ თვითნასწავლი? არა, რა ვზარეთ, მე კონსერვატორია დამთავრებული მაქვს და ვარ სპეციალობით მუსიკოსი. ესე რომ შემდგარი მუსიკოსი არა, ნამდვილი მუსიკოსი. ძალიან კარგი. და რამდენი წელია რაც ხართ პროდიუსერი? ეს მარტო ნინის პროდიუსერი ხართ თუ ყავთ ადამიანები? ვიცი, მყავდა იცით მომღერლები, რომლის პროდიუსერიც ვიყავი. აი პირველი თაობა იყო თემური თათარაშვილის თაობა. იქიდან დაიწყო ზუსტად ჩემი კარიერა სიმღერის მომღერლებთან. თემური მაშინ იყო მერვე კლასში, როდესაც მოიყვანეს ჩემთან და დავიწყეთ ერთად მუშაობა.
და შეიძლება ჩემი მეუღლე რომელიც არის ახლა ისიც ჩემი მოსავლე იყო. პირველად მყავდა ასეთი ანსამბლი მერცხალი ერქვა და შემდეგ უკვე იმედი და მოუყვებით უკვე იმედი 25 წლის ხდება ახლა. ბატონო ჯანო, თქვენს ბავშვობაზე რომ მოგუყვეთ, რაზე ოცნებობდა ბატონი ჯანო, როდესაც იყო პატარა და თუ ფიქრობდით რომ საომალოდ გახდებოდით ასეთი წარმატებული კომპოზიტორი და პროდიუსერი? იცით, არა, პირველად ძალიან მინდოდა გამომძიებლო და ეს ჩემი ოცნება იყო და მე მოხდა ისე რომ მუსიკას თავი დავანებე ერთი პერიოდი ეს ვიყავი მე-5 კლასში მუსიკაზე და შემდეგ ჩემი დირექტორი ვინც იყო მუსიკალური სკოლის თვითონ პედაგოგიც მოვიდა სახლში ჩვენთან და თქვა ძალიან კარგი მონაცემები აქვს. Ну, машин ესე იყო თუ მუსიკოსი ხარო, რატომღაც ბიჭებისთვის ცოტა მიუღებელი იყო მუსიკოსობა ჩვენს პერიოდში და მერე რაკი მოვიდნენ და ჩემ შობლებს აუხსნეს რომ კარგი მონაცემები მქონდა, მე გავაგრძელე კვლავ სწავლა და შემდეგ ჩაობარე მუსიკალურ ტექნიკუმში. მერე ვიყავი ანსამბლ კვანტი ასე ერქვა ანსამბლს, მერე გახდა ორიონი, სადაც მათთან ერთად მომიწია შოთა რუსთაველ გემზე ყოფნა. დიახ. და ამის მერე დაიწყო უკვე ნელ-ნელა ჩემი კარიერა, სხვათა შორის მუშაობდი ასევე უნივერსიტეტის სიმფონჯასთან. მერე მქონდა შეხება ბატონ მერაბ სეფაშვილის მამასთან, ეზიკა სეფაშვილთან, მაშინ იყო ლალი ასეთი ანსამბლი და მოუყვები ესე ბლიცი ანსამბლი. მერე ბევრ ქართველ მომღერალს თან მქონია ურთიერთობა, რომელსაც ვამეცადინებდი, რომელსაც დიდი და ასე რომ წარმატებას მიაღწიეს. დღესაც ბევრი მომღერლები მოყავთ, ვისთანაც მიხდება ურთიერთობა და მუშაობა. და რა უნდა გააკეთოს მომღერალმა იმისთვის რომ თქვენ იყოთ მისი პროდიუსერი? როგორ უნდა მოხდეს თქვენთან? იცით, პირველ რიგში უნდა ქონდეს სათანადო მუსიკალური მონაცემები მას. როდესაც მოდის მომღერალი, ჩვენ მას ყველანაირად ვამოწმებთ, რაც ეხება ხმის დიაპაზონს. დიახ. და შემდეგ თუ დასაშვებია რომ მან იმღეროს, მხოლოდ იმ შემთხვევაში ვაძლევთ უფლებასო ჩვენთან იაროს და ვიმუშაოთ მასთან. ძალიან კარგი. მე როდესაც აქ აღარ ვიმუშავებ, აუცილებლად მოვალ თქვენთან. კი ბატონო, მე თქვენ გისმენდი წეღა რომ გერონი ჩუმად. და ნინი, შენ რაზე ოცნებობდი როდესაც იყავი პატარა? არ ხარ ხა ძალიან დიდი, მაგრამ მაინც უფრო პატარა რო იყავი, რაზე ოცნებობდი? მაშინაც ფიქრობდი რომ ასეთი მომღერალი გახდებოდი? არიან ბავშვები როდესაც დაიჭერენ მიკროფონის ნაცვლად რაიმე ნიუტს და ოცნებობენ მომღერლობაზე? აი მე მაგალითად სავარცხლის ოცნებობდი ხოლმე რომ მომღერალი გავხდარიყავი. მეც ესე ვიყავი ზუსტად, ბავშვებიდან ოცნებობდი მართლა რომ სიმღერას გავყოლოდი მომღერლობაზე, თით მომღერლობაზე. და ასევე იყო ბალეტი. აჰა. რაზეც არ გამიმართა. და რა იყო მიზეზი? რომ ბალეტს არ გაგიმართლა. აღარ გვინდა რა იყოს. წონა. აჰა. და არა, უშას ალბათ მეც რომ მეოცნება ბალეტზე, არც მე არ გამიმართლა და არ ვინერვულოთ, მაგრამ აიც კარგები ვართ. აი მე კი გამოვძგები ბალეტისთვის, არა. და მსახიობობას ვფიქრობდი კიდე, მაგრამ ბოლოს ისევ სიმღერა ვარ შე და სიმღერას ვაგრძელებ. სიმღერას ვაგრძელებ ბოლომდე. და ნინი, სამომავლოდ მე ვიცი რომ გეგმაო სოლო კონცერტი, გეგმება შენი სოლო კონცერტი. რას გეტყვი ამ სოლო კონცერტთან დაკავშირებით? სად იქნება და როდის იქნება სოლო კონცერტი? ეს იქნება ერთხელ და ერთ ადგილას თუ აპირებ საქართველოს მასშტაბით ტურნეს ჩატარებას? იცით, აი სოლო კონცერტები მე გიპასუხე თუ შეიძლება. კი. ჩატარდება თითქმის საქართველოს ყველა დიდ ქალაქებში. ტურნე მოეწყობა ეს საქართველოს. ტურნე მოეწყობა, პირველი კონცერტი ალბათ თბილისში იქნება აუცილებლად და მე უკვე საქართველოს ყველა ქალაქებში იქნება კონცერტი. ჩვენ ახლა პროგრამაზე ვმუშაობთ ნინის, ამჟამად ნინის უკვე 22 სიმღერა აქვს პროგრამაში, რომელიც თითქმის გამზადებულია პროგრამა სოლო კონცერტისთვის, მაგრამ კიდე გვინდა რაღაცა გადახალისება სიმღერების და მე უკვე დავაპირებთ ასევე კომპაქტ დისკის გამოშვებას. ძალიან კარგი. დისკზე ვისაუბრებთ მას შემდეგ, რაც ნინი გვეტყვის, რას შეუსრულებს ჩვენს მაყურებელს. მე შევასრულებ ვიტნი ჰიუსტონის რეპერტუარიდან ცეკვავთ ყველა I wanna dance with somebody. ძალიან კარგი. მოგისმენთ, შემოუნებით.
up on the owl and the sun begins to